საქართველოში 23 საათია. ყოველდღიური აბები ვასიკო ოდიშვილისგან. მოკლედ ბაზარში იყიდება მოლაპარაკე გიორგი თარგამაძე, რომელსაც ფეხებზე ძაფები აქვს შებული. ტიპი მიდის და გამყიდველს ეკითხება, რა შეუძლია თარგამაძეს. გამყიდველი ეუბნება ერთ ფეხს, რომ გამოწევ კონსტრუქციულ ოპოზიციონერად იქცევაო. თუ მეორე ფეხს გამოწევ, საარჩევნო დაკვირდება რაღაცეებს. და ორივე რომ გამოვწიო, მაშინ რა სიზამსო და თარგამაძე ეტყვის, წავიქცევი, შენ დედავაპირეო. ხოდა პარლამენტში რეკავს გურამ ჩახვაძე. ამიყვანეთ სამსახურში. ეკითხებია რა შეგიძლიაო. მეტი რა უნდა შემეძლო ჩახვაძე ვარ და ულაპარაკოფო. საღამო შედობისა თქვენს ტელეკუთებში ყოველდღიური გადაცემა, ყოველდღიური აბები ვასიკო ოდიშვილისგან და მე ამ გადაცემის სამყანზე უკეთესი ვასიკო ოდიშვილი გახლავართ. 11 თებერვალს როგორც მოგეხსენებათ, პარლამენტში პრეზიდენტი ყოველწლიური მოხსენებით გამოვიდა. ბევრ საკითხს მიედმოედო, ბევრი ტაშიც დაიმსახურა, ბოლოს კი ეს გამოსვლა დებატებით დასრულდა. ჩემთვის ძალზედ სასიხარულოა, რომ დებატები შედგა. როგორც იქნა მივიღეთ პოლიტიკური დებატები ცივილიზებულ ფორმატში. ვინჯელეთ რატომ არ შესრულდა შემდეგი დანაპირებები. მაღალი პენსიები, 100 უფასო საავადმყოფო, გაერთიანებული საქართველო, სად არის კეთილდღეობა, დემოკრატიული ინსტიტუტები, მედიის თავისუფლება, დაბალი ტარიფები გაზზე. ბოლოს და ბოლოს ვისაუბრეთ იმასაც, რომ ქვეყანაში გამეფებულია ელიტარული კორუფცია. დაეყველანი პარლამენტში. ყველა პოლიტიკოსი პარლამენტში უნდა იყოს და კარები გარედან ჩავკეტოთ, რათა დებატები უფრო მწვავე და ამავე დროს კონსტრუქციულიც გამოვიდეს. ახლა მთლად ერთი ხელისმოსმით ვერ გავაბათილებთ ამ ხელისუფლების მიღწევებს. ნაწილობრივ ვეთანხმები მათ პოლიტიკურ კურსს, თუმცა ოპონირებას ვუწევ, რადგან თუ პოლიტიკური კურსიდან გადაუხვიეს უეცრად, ან ძალაუფლების გადამატებას ჰქონდა ადგილის შემთხვევით, მე უნდა შევახსენო, რომ რაღაც ისე არ არის, როგორც დაგეგმეთ. აბა ისე არ არსებობს ხელისუფალმა ერთხელაც რომ არ გადაამეტოს უფლებამოსილებას. წმინდანები ხომ არ ვართ, კაც? ჩვენ ხომ ჩვეულებრივი მოკვდავები ვართ და შეცდომები მოვკვდეთ. ასევე შემთხვევით შიმშილობა რომ დაიწყება ქვეყანაში, ხა რა მოხდა მე? რომელ ევროპულ სახელმწიფოს არ უშიმშილია? თუმცა ასეთ შემთხვევაში არ გეგონოთ გავჩუმდე. ყოველთვის ვაფიქსირებ ჩემ აზრს, რომ ეს არის ჩვენი ხალხის პრიორიტეტი. მოკლედ, შინაგანად მეც კონსტრუქციული ოპოზიციონერი ვარ და დროზე გამიყვანეთ რეკლამაზე, თორემ დავიხჩი. ძლივს გამოჩნდა საქართველოს პარლამენტში ადამიანი, რომელმაც ხმა იმაღლა ქვეყანაში არსებულ უთანასწორობასა და კორუფციაზე. ეროვნულ დემოკრატებს სრული პასუხისგებლობით ვაცხადებ. რუსეთთან ერთად ქართული სახელმწიფოს ნომერ პირველი მტერი. ქვეყანაში არსებული სოციალური უთანასწორობა და ელიტარული კორუფცია. ამის ძირითადი მიზეზი ხელისუფლება. აი, ოპოზიციონერი. გამოვიდა და პირდაპირ გაკიცხა პოლიტიკური ელიტა. ეს იყო ნამდვილი დაუნდობელი ოპოზიციონერის გამოსვლა. ბრავო ბატონო გურამ, თქვენში მე ილია ჭავჭავაძე დავინახე ამ გამოსვლის დროს. ნამდვილად იგრძნობოდა რაღაც ეროვნული სულისკვეთების მოტივები. თუმცა ყველასთვის საინტერესოა, ესე რა პასუხი მიიღეთ თქვენს ხმამაღალ და ომახიან გამოსვლაზე. მე როცა ვიყავი შევარდნაძის თავრობაში, მივედი, ვთქვი რომ აი შენახარ კორუპირებული, შენახარ კორუპირებული, შენახარ აი შენი სახლები, აი შენ ამ დარბაზში არის საქართველოს პოლიტიკური ელიტა. და აგერ არის პრემიერ-მინისტრი, პრეზიდენტი, პრეზიდენტის ნაცავი აქ იყო ერთი, მაგრამ წავიდა. მაგრამ შეიძლება მასზე ლაპარაკი, მინისტრები, დეპუტატები, მოხსე, პოლიტიკური ელიტა არის აქ შეკრებილი დღეს. თუ თქვი ამბობთ 100, მოდი თქვით მე. ვინ არის აქ კორუმპირებული, მაინტერესებს? ოჰო, ნახეთ, რაპიდაპირი აღმოჩნდა ჩემი მაღალი. არ მოერიდა პოლიტიკური ელიტის შერცხვენას და გურამ ჩახვაძეს პირდაპირ მოსთხოვა კორუფციაში ჩაფთული ჩინოვნიკების დასახელება. თან რამდენიმე სავარაუდო კანდიდატის დაუსახელა და არჩევანის გაკეთების საშუალებაც მისცა. მოდით ერთად ნახოთ, რომელ ჩინოვნიკს დასდო ბრალი ბატონმა გურამმა კორუფციაში. მე ნამდვილად არ მიგულისხმია, რომ თქვენ ხართ ამ ელიტარულ კორუფციაში. თქვენ ხარ არის საუბარი მინისტრებზე, აქ არ არის საუბარი პრეზიდენტზე. შეიძლება არ იყოს მინისტრი, მაგრამ ეს არის მაღალი თანამდებობის პირი, მაშინ ჩვენ გვაქვს აქ ელიტარულ კორუფციასთან. ოო. აი რა რა უნდა თქვენ ხა ამაზე?
Ne gândeam, e gonaro, debate, e gonaro, program, zapte, e gonaro, batoni, curami, se tiu mahiani, se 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 mahiani, Parlamentul nugzar ciclauri schatovani prazit gamosla, ce-mi sulis hangebski de vertel gaeta mașa, dacă de vertel miuhtirom, lama zgaparșiv schaur. O, nim zgaparșiv chiar, s-a dat scola pericar gat în tarde. Upralut zgaparș. Ahla undat auide, hual dilas miunheși, usap trobis conferenția ze miuprino. Aia se dame în șidova, s-a cartul prezidentii Ramdeni Medristin, ori eu deț amișem de chidamata. Magram, ger auțile, vlad, mestia și unda ceauide. Dar am miuhti rom esico cioani coacnis drevandelovis metapora. Coacnis romlis chelis supleva mertis cri usap tchoe baze stabiluro baze. Dam tris gegme bis neutralizatia ze unde izrunos. Me ores criu ke economiki grado baze investicie bis mozidua ze da coacnis modernizatia ze. Ram imzidole istoria da ralamazi mosa smeni. Magra me meore upromomtons. Ai is. Dilit teleponizar magamahuit. Miuhti rom esico. Ertrans, zari sunt gulbe belu copacii gata uscut de magram. Ficrob dira rom, isic neboda. Raha suhi la mat zaleb ma argamișu. Misim gznebare mar suhi. Vuba suhi. Is sunt kata. Mere sunt ca upro ga umzahta. Bodos gmin ma daiz, oda mașina mi uhti rom. Ce am tanki ar regal? Aramit, tam izda u nebura darit. Marto ari. Vie ce rom, romelime dita, lamas mkediani masajisti, mis zorba da magal scheus v nebiana ze. Magat. Și am trăit armic să ne bie magali. Imit-o vreo mișcă martat sta magat. Merit ca sus mine. S-a gătit o zi picrit gaz amebu. Mgmina udam kșina u magala da minez. Is picrob da abhazec. Osec. Poțhoec erși umoț alo da urtot. Mit-o ebul deuni lepse. Și er erze. Da beur schoa sacet borot o sakit repse. Mi am azgur znobdi. Magram ce am da gasa cu irat. Uțăb gmin ma șecer da da. Magali ca ți-ți ganțe lui Hmaga Isma, Gargia, Midi, Mandmumson, Sotat, oh, Miuhti, Vaucheri, Oțlariani Vaucheri. Uțabe da telefonii gaitișe. Indremat și au lebriuat, haver domna ceaia. Holo meu redila, la rați n-ai dat colas gangas, hole bulio. Indres mi tau robam gata scodele va miho, electroenergis, Oțlariani Vaucheri gata eța. Huela, Ocearis. Parlamentul გამართული დებატების დროს გიორგი თარგამაძეს და გოკა გაბაშვილს შორის გამართა ბანერების შერკინება, რომელიც ფრედ დასრულდა. Ჩავარდა ანტიკრიზისული პროგრამა, ეკონომიკის სტიმულირების პროგრამა, დასაქმების პროგრამა. Ჩავარდა 50-დღიანი პროგრამა, 100-დღიანი პროგრამა, 40-დღიანი პროგრამა. Ჩავარდა იაბი დაზღვევის პროგრამა, იაფი კრედიტის პროგრამა. Ჩავარდა 100 საავადმყოფოს პროგრამა, 100 საწარმოს პროგრამა. Ასლანი, ბატონო გიორგი. Tu veri țanit, ai sari. Padri, vei ori ceavărnili proiecte. Uazro sau bari șehi de baze, gargui vaze, de gapschi ne baze, rați holaze realisturi proiecte, sacatul zganui tare, bisubelți, rodismem smenia. Rana e bine agresiv, ca și ex parlamentare, bine, etmeti, sarumate, blove, viro, ceamot, ales, bol. Sarumate, bine, ze, homune, bine, da, e diorizit, bine. Dia cât mă uitcă de pământ scolă scepticos, da, băieți, cămi banere bine, da, mehmare bine. Cine care ne spune el zârma de baris? Da, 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 da. Electro uto, uto unda i cos magari l-am pierangă bine, cămu gășalus. Martalia uoram de sus, aus magram. Ori atas cu tuneți listuiz, nici un davin a xalt uto sepect. Mă urit zârma de baris. O cât sebat, șis felicați. Radicalurile opoziției de cuci televiziei bine gaizăci, anrom, șis felicații arări, cei ne prioritatea da, arș deba cei ne mentalitățiu. Magram, e saris comunisturi mentalitățis gat bunăști. Șis felicații bine, ich ne bine sacatul oșida, ich ne bine covelpis. Mesa mea zârma de ba, e saris mapze uketes. Dar aris mapze uketesi? Mapis muraba, megobrevo. Ai isit. Arar se vops mapze uketesio, mapze uketes tuileo. Ai tu arar se vops. Tanis cartul imura barge, gonot, gatenilia, calorie bine. Ასევე ჩვენ გვყავს მამალი ძროხები და ამას ხოთაშვილის არგუმენტებითაც დაგიმტკიცებთ. ერთი წუთით. Გარდა ამისა, საქართველოს ყავს მორიგი წარმატებული პროექტები. გოკა გაბაშვილის და გიორგი თარგამაძის სახით.
Sa parlamento umbravlesobis liderma Petre Tsiskarishvilma aghnishna rom turme Christian Demokratebis ert-erti tsevri mat aktivura dashinebda. Sharshan tsin iqo da chveni kolegebi gansakutrebit Georgi Akhlediani kuelebit da kambalebit guashinebda. Sharshan iqo guaxsos qolas zalyan kargat iseni gatatsebuli iqnen James Cameronis kinoshemokmedebit da avatarebze guesaubrebodnen. Celse ha etroba sheuidnen ukve ragats zgaprebis samqaroshi da Lewis Carrollis gamrudebul sarkeebze guelaparakebian da amiti arian mokhibluli am gamrudebuli sarkeebit. Moglet es Christian Demokratebi sheshinebis azze ar arian ra. Amdeni khani ashineben am natsionalur mozrobas da verada ver sheashines. Mațalet, acela me unda șevașinu, eti guarianat, da, isavlet, Christian Demokratebul, da, să-i tot cuela. Bua bovedi, bua! Aba e hanahet, tu mteli sa parlamentul umbrăule, suba șișit ar cancale. Să-i gândeu, cambale bitași. Azi era hantra. Ahla, abe biseterci, reclamiții nismi de bizdru. Reclamiții nici un seterci. Arzinavs tkuens patara opozicioners tkbili zilit, mteli game ciirveulobs da okhravs samshoblos betze, mashin soret matvis gamovida XXL zomis pampersi oposuni. Is daitsavs rogorts mat, aseve sakanondeblo atmosferosats cha opozitsiebisgan. Pampersi oposuni. Tkueni da tkueni deputatis datsva. Საქართველოს პარლამენტი აუქციონის წესით აცხადებს მოქმედ მეტაშეთა გამოფენა გაყიდვას. მსურველებს შეუძლიათ მომზადნე პარლამენტის ყოველ სხდომაზე, შეათვალიერონ მომღიმარი ექსპონატები და შეიძინონ მათ შორის სასურველი. საქართველოს მეტაშეები, ჩვენ ვირჩევთ, ისინი უკრავენ. Წელს პრიორიტეტი იქნება ჰიდროელექტროსადგურების შექმნა, განაცხადა ბევრისთვის უცნობმა ენერგეტიკის მინისტრმა ალექსანდრე ხეთაგურმა. Საქართველოს პრეზიდენტი წარგვია პარლამენტის წინაშე კონკრეტული სიტყვით, კონკრეტული ინიციატივებით, შესაბამისად ეს ყველაფერს შეეხება აბსოლუტურად ყველა სექტორს და ენერგეტიკაში საკუთარი პროექტები გვაქვს დაგეგმილი, ეს არის ძირითადად ჰიდროელექტროსადგურების შექმნა და ჰიდროელექტროსადგურების მშენებლობაზე ახალი დასაქმების ადგილების შექმნა. მოიცა, თქვენ ხომ არ გონიათ, რომ ეს ადამიანი იტყუე? Isru ჭეშმარიტებას ამბობს. Imasa ca ratkma unda rom qvela mdinareze ashineben elektrosadgurebs da mere chvens chtiloel borot megobrebs mikhidian sarpian faza. Ra gina mitkhrat rom tsdebi akhla engurhesi diakh engurhesi. Qolaze mzlavri energosadguri dges rusebs aqt da telasits matia. Tsinadadeba maqs khelisupolta mimart avashinot gvinis karkhnebi da miqidot rusebs. Tu am karkhnebs tavisuflebis gvinis karkhnebs da vartmevt upro zviratats gaiqideba. შესაძლებელი არის ჩვენი მინერალური წყლების გატანაც და ჩვენ საზღვრებს გარეთ, ხო? მივყიდოთ აგერ ჩვენს სამხრეთელ მეზობლებს, მაინც თავისას ეძახიან ეგენი და შემდეგ მათი ჩამოსხმული წყალი ისევ ჩვენ ვიყიდოთ. გავყიდოთ ტელეკომპანია რუსთავი 2 და მისგან შემოსული თანხა ჟურნალისტების კვალიფიკაციის ამაღლებას მოვახმაროთ. გავყიდოთ აკაკი გოგიჩაიშვილი და მისგან ამოღებული ფული ჟურნალისტების თავისუფლებას მოვახმაროთ და ბოლოს გავყიდოთ ყველაზე წარუმატებელი, ყველაზე ჩავარდნილი და ყველაზე დაწუნებული, ესე იგი ბიზნესად და ესე იგი სასწაულად არამომგებიანი, მაგრამ მაინც ბიზნეს პროექტი. ყოველდღიური აბები ვასიკო ოდიშვილისგან. მივყიდოთ ალექსანდრე ებრალიძეს და მისგან შემოსული ფული ცხვარი დავკლავთ და პური ვჭამოთ. Ai ასე irgebian da ასე აპირებენ ჩემი ხელისუფალნი ბიზნესის აყვავებას, ენერგოუსაფრთხოებას და ბიუჯეტის ზრდას. Ფული ხომ ვაჭრობაში იშოვნება. ო და ვივაჭროთ ქვეყნის სტრატეგიული ობიექტები და შევქნათ ერთიანი ძლიერი და ღირსეული საქართველო. Super sensaciuri informațiile sarcelebs site-i IBN. David Bakradze მსოფლიოს 2000 გამოჩენილ ინტელექტუალთა სიაში მოხვდა. Принципში რატომ არის ახლა ეს სენსაციური ამბავი? სამი წელი კაცმა ერთი და იგივე ილაპარაკო ისე, რომ ყველას ეგონოს ახალს და განსხვავებულს და საინტერესოს ლაპარაკობდე, ეს ხომ არის ინტელექტის უმაღლესი გამოვლინება? გახსოვთ ალბათ ისლანდიაში ვულკანი რომ ამოიფრქვა, რომ ჩაიკეტა მთელი საჰაერო სივრცე ევროპის თავზე, განა ინტელექტუალის გარდა ვინმე შეძლებდა აეროპორტის ფონზე დამდგარიყო და ერთქვა, როგორ მინდა კაჩინსკის გასონებაში წასვლა, მაგრამ სამწუხაროდ ფრენა არ ყოფილა და არ ვიცოდიო. Ბატონი დავით ბაქრაძის, ესე იგი ბაქრაძეს 2000 ადამიანში კი არა, 10 საუკეთესო მოაზროვნეში და ინტელექტუალში შევიყვანი.
Sfătășoris Aconis, David Bagrazis intelectit, aman 2012 grami șiadgin. Nis intelectit mholot 1 gramit chamouardeba sakartvelos prezidentis intelectis zonas. Magals 2013 grami konia intelecti. Magram prezidenti ar sheuqaniat soplio intelektualebis siashi, radgan misi simagle ar sheesavameba intelectis zonas. Baton David, că ყველა პარამეტრებში ჯდება სიმაღლე, თავის გარშემოწერილობა და ინტელექტის ცონა მას აძლევს იმის საშუალებას, რომ სოფლიოს 2000 ინტელექტუალში მოხვდეს. Ორა სამწუხაროა, რომ გრეჩიხა გაჩეჩილაძეს არ იცნობენ ევროპაში და მის ინტელექტუალურ შესაძლებლობებს, თორემ დავით ბაქრაძე სხვა არ შეიყვანენ 2000 ინტელექტუალში. Მუბარაკი გადადგა ეგვიპტეზე იმობს. Მე ასეთ შეფასებას მივცემდი ეგვიპტეში განვითარებულ მოვლენებს. Tumca, ყველა telecamqani individualuria da tavisebur shepasebas azlebs aghnishnul moulemas. Mubaraki gadadga da Egipte ise zeimobs titkos feghburchi msoplio chempionati moigo. Ai turbe rashia sakme. Rogorc David Kikalishvili aghnishnavs, asati moulena kholot msoplio chempionis titulis aghmartvas sheizleba shevadan. Khoda, amiton me guutsvelat minda Egiptis eromnul gunds miuloso or kviriani esegi dazabuli matchi shemde gamarjveb. Ce meronul gunsat pehburci minde igive țarmate pe usurul tumsa. Ce imiton verva acțe tam țarmate pe strom. Egipte s-a uit didari sa pehburto tradiția arga guaci. Ai ce în strom conoda sa ti tradiția. Ce ni erovnuli gundi sborebze. Sruli și emat gândul vidgam od schad de bota tam hodot ramde nimia ca si armovi do da satamaj. Arada ramde ger conda șansi nu colani și eu crebili ca vitita. Erti heirianida sanahao e privi maci ga gue martem oțin arde gest. Magram, radin de gaget, oportuna țara are și ce-mi scares. Oltu, s-o să am campionat ce mănânțe le-o bază, dau apire, dit. Zalian zlier moțina am de gestan guița, da șerchine. Tan am ce-mi smoțina am de gestan, sisati zlierii care m-ar bebi da halbeke, bi au dat rom, mati o cobeli șete, o plange bi da hipatis, mă masau ebeli. Ara, erti o ger ce-mi suica, uite, mizan tan aclas, tumța, car și imhela me care udgat rom, ce-mi ma poru arma tauze buti verga da ugdu. Uahluis mama și aram gonia rom, campionati movigot. Tumca i medi viconiot rom, odzdatit eli armo undevit, soplio campionis titulis mopovebas. Ahla, abe biseta și politicosta e nemostrebuli dam hieruli fraze bismos menis drodat. Icinian da, icinian politicos. Mehute adgili. Dacă mă uit ce înhaos, Zaliana Tsuhebs, Kazardili Pasevi, Zaliana Tsuhebs, economica și mimdinare procese, Bistrom, Iseti Zrdar, Aricel Zrogoric, crizi sam de conda, ce în Orieta și de Orieta Sruați Lepsi. Meot Hiadgili. Მეოთხე ადგილი დაიკავა გოგა ხაჩიძემ, რომელიც მისი სამინისტროს დაქუცმაცებისა და მასში განხორციელებული ამდენი რეპრესიების შემდეგ კიდევ რაღაც ნიშნებს ელოდება. Უფრო გასაგებად რომ ვთქვათ, მაინც გონია რომ არსებობს და ისევ თავ დაუზოგავად ეძებს ნატრის ხეს. Პირადად მეც და ჩვენც ძალიან ბევრი ადამიანი რა თქმა უნდა ველოდებით გარკვეულ თუ კონკრეტიკას არა გარკვეულ მინიშნებებს, ასე ვთქვათ, გარემოს და სამინისტროსთან დაკავშირებით. Mesame adgili. Mesame adgili daikava Gheorghe Targamadze. Ogund politica și vera. Kickboxing și. Tu am darbas simbolul roceo, dar tatam, s-a dat sorta brzolă unde gai mărtus. Mă și mele dar să nu bugi tkit hratrom. Tu nu caut și verceau agdev, tertiori apercut, n-am dulat bohteba sa cartus prezidenți. Meore adgili. Meore adgili daikava Guram Chakhvadze. Ogon tavisi dumilita da zalian mocharbebuli mimteveblobis da gam. Vin aris ak korumpirebul ma interesebs. Ke baton, chaurtat. Ke baton. A, me namdulat armigulis khmiaro tken khart amilitarul korruptsiashi. Პირველი ადგილი. Და ბოლოს პირველ ადგილზე გავიდა ჩემი მაღალი, ანუ თანამედროვე არსენა, რომელიც მდიდარს ართმევს და ღარიბსაც, ხო. თან პარალელურ რეჟიმში არაკორუმპირებულიცაა. Და კარგად თუ დავაკვირდებით, იდუმალიც კი.
ერთი სიტყვით, პირველ ადგილზე გავიდა არსენა კოპერფილდი. Კარგი არის პრემიერ-მინისტრი, პრეზიდენტი, პრეზიდენტის ნაწილი აქ იყო ერთი, მაგრამ წავიდა. მაგრამ შეიძლება მასზე ლაპარაკი, მინისტრები, დეპუტატები, მოხსე, პოლიტიკური ელიტა არის აქ შეკრებილი დღეს. Tu თქვი ამბობთ ას, მოდი თქვით ბ. Tu კატა არის ოთახში და დავიჭიროთ, ხო? ბლელი ოთახი არ არის, მე მგონი განათებულია თეთრი საქართველოს გუყურებს. Ვინ არის აქ კორუმპირებული მაინტერესი? ეს გახლავთ განაცემა ყოველდღიური აბები ვასიკო ოდიშვილისგან. Ნუ მიიღებთ სხვა აბებს.